ხო არის ბიბლიაშიც მაგალითები და შეგნებულად მე არ მოვიყვანე, ხო იქაც არის, ხო? რატომ? იმიტომ რომ ვინც ბიბლიაში იტყვება, ყველა ღმერთს იცნობს, მაგალითად აბრაამი, ისააკი. ყველა იცნობს. რახაბ მეძავმა იცის ღმერთი. აუ იცის, ინფორმაცია მიიღო და იგი ღმერთს კი არ ატყუებს და ღვთისმიერ ხალხს, იგი ატყუებს წარმართული სახელმწიფოს მოქალაქე რო არის, იმ სახელმწიფოს, რომელიც ღმერთის მითითებით უნდა დაინგრეს და ამ ტყუილით იგი ქვეტექსტი სიმართლე ღმერთთან არის და გადაარჩინა მისი ოჯახი, რომელიც შესრულდა კიდევაც და ამავე დროს იგი ქრისტეს გენეალოგიაში მოხვდა. ხედავთ როგორი პარადოქსი არის, ამას გარკვევა უნდა და რო არ დავიბნეთ. შემდეგ, არის თუ არა სიმართლე 100%-იანი, ხო? აი აბსოლუტური გაგება აქვს თუ არა სიმართლეს. თუ ტყუილი არის რელატიური, ზოგ შემთხვევაში უნდა სიმართლე ვთქვათ, ზოგ შემთხვევაში მოვიტყუოთ. ბიბლია არ ადასტურებს, რომ ღმერთი არის აბსოლუტური ჭეშმარიტება. სიცრუე არაფერი არ არის. ღმერთის მიერ გაჩენილი ადამიანი კავშირის გაწყვეტამდე იგივე გადმოედინებოდა და აბსოლუტურად ადამიც და ევაც ერთმანეთს ნამდვილად არ ატყუებდნენ. მაგრამ როდესაც მოხდა ის, რაც მოხდა და რა მოხდა, იმ თავისუფალი ნებით არჩევანის თავისუფლება საერთოდ გაურკვეველია რო იცოდეთ. იცი რა მექანიზმით, აი რატო შექმნა ღმერთმა ასეთი რა? არ ვიცით, ეს დაფარულია და ამაზე არ უნდა იმტვრიოს თავი ადამიანებმა და არც ავამასხვროთ ეს ჭეშმარიტებები, რომ იცი რა ეხლა შენ იტყვი რომ თავისუფალი, იცი რა არის, ესეთი შექმნა და არჩევანი ხო გვაქვს? მერე ნებისმიერ სიტუაციაში ჩვენ ყოველთვის ვართ არჩევანის წინაშე. ნებისმიერ დროს. ხო? ეხლა პლანეტის მდგომარეობა როგორია მორალური თუ ჰუმანური? 100%-ით გამეფებულია პლანეტაზე. ხო? რაღაც გამონაკლისები ის არის მადლის ეპოქაში რო ვართ ჩვენ ქრისტიანი. გამეფებულია რა? ჰუმანიზმი, დარვინიზმი, მატერიალიზმი. ეს არის გამეფებული. აქედან რა თქმა უნდა გამართლებულია ტყუილი, იმიტომ რომ ეს ტყუილი არ არის, ეს გადარჩენისთვის არის. შენი არ ზიანდება არაფერი. მაგალითად, სამსახურში არის რაღაც ინსტრუქცია. თვითონ სამსახურის ინსტრუქციაში დევს ის რაღაცა შეუმჩნეველი გარკვეული რაღაცა პარაგრაფები, რომელიც მაიძულებს მოვიტყუო. თვითონ სამსახურის სისტემაა ასეთი, როცა ყველა სამსახური ესეა. ყველა სამსახური. ხედავთ, ჩვენ ვიმყოფებით ისეთ პლანეტაზე, რომ სადაც არ უნდა შეხვიდეთ, იდეალური არსად არ არის. ასევე ოჯახის წევრები ჩვენთან იდეალური არავინ არ არის. იმიტომ რომ ესენი საზოგადოების წევრები არიან და გინდა არ გინდა დიდ დროს ატარებენ მიკროსოციუმში, რომელსაც სამსახური ქვია. და შესაბამისად იქიდან შემოდის და ოჯახშიც შემოდის, ასევე ქმარი, ცოლი, სხვადასხვა გარემოში მუშაობენ, სოციალური გარემო იგულისხმება და სხვადასხვა პროფესიებით არიან და ასევე შვილებიც იმ სკოლაში არიან. მთლიანად საზოგადოებაში არის შემუშავებული ხედვა. ხო და სწორედ რა ხედვა არის ეს? როგორია სამყაროზე ხედვა ამ ხედვით? ვინ შექმნა სამყარო? და აქედან აიგება ყველაფერი. ეხლა როცა ბიბლიაზე გადავდივართ, ნახეთ, ბიბლიაში არის მოთხრობილი რა? ღმერთი გვიყვება თავის თავზე და სამყაროზე. გვიყვება სამყაროს დაავადებაზე და ადამიანის დაავადებაზე. ამიტომ იგი ეცხადება ადამიანებს კონკრეტულად. ახლა ჩვენ არ გვეცხადება ხალხო. პრობლემა ეგ არის, რომ ჩვენ ბიბლია არ გვეცხადება რეალურად, როგორც მოსეს და რო გავყვეთ, ხო იცით? და ასევე პავლეს უკვე აღმდგარი იესო ქრისტე შეხვდა. და ასევე მოციქულებს, უკვე აღმდგარი წარმოიდგინეთ რამხელა გადატრიალება მოხდა ადამიანთა ცნობიერებაში. ჩვენ ერთადერთი საფუძველი გვაქვს საღვთო წერილი, რომელიც უამრავი ინტერპრეტაციებით არის მოწოდებული. ყველა დენომინაციას თავისი ინტერპრეტაცია აქვს ბიბლიის, ეს ხო აბნევს ადამიანებს. ასევე ოფიციალური სახელმწიფო დონეზე კათოლიციზმი მართლა და გაძლიერებული ინტელექტუალური მეცნიერებიც კი ამაგრებენ ამ დოქტრინას, კათოლიკური იქნება თუ პრავოსლავიე თუ პროტესტანტული. აი ამ ასეთ პლანეტაზე ვართ ჩვენ. არავინ არ ხედავს ღმერთს. ერთადერთი არის წიგნი. წიგნი შეურყვნელია ჯერ ყველა ენაზე, მაგრამ შერყვნას ეწევიან ეგრეთ წოდებული ინტერპრეტაცია, ახსნა-განმარტებები, ტალკავაწელი რო ქვია რუსულად, განმარტება. და რამდენი ადამიანიც არის განათლებული ამთან, იმდენი განმარტებაა ბიბლიისა და ერთობ ართულებს ამას ბიბლიური ჭეშმარიტების აღქმის დროს საქმეს. ძალიან ართულებს. აღარ ვიცით რა გავაკეთოთ. აი რატო ვიძახი, რომ საღვთო წერილიდან თვითონ ღმერთი თუ ჩვენ არ დაგველაპარაკა, იმ განმარტებელს თუ ელაპარაკება, რატო განმარტავს ღმერთი სიტყვის საწინააღმდეგოდ? და ხო იცით რომ ბევრი ასეთი არის. ყველა სექტის წარმომადგენლები ამოდიან მანდედან. ხო, და მუნისტები იქნება, მორმონისტები, რასელისტები, იეღოვას მოწმეებს რო უწოდებენ და ასე შემდეგ. ქარიზმატები, ხო, ამოდიან იქიდან, რომ იცი რა, ენებზე საუბარი ბიბლიაში წერია, ხო, განკურნებები იქ წერია და ამიტომ ან ვინ საუბრობს ენებზე აქ, ან ვინ რას კურნავს, რომელიმე წადით სექტაში რაღაც ავადმყოფობაში გარბიხარ და რაღაც საფრანგეთში მირბიხარ, თუ მათ რომელიღაცა სექტას შეუძლია ბიბლიაზე დაყრდნობით, რა კიღა იქ წერია, განკურნებები შესაძლებელიაო, რატო არ იკურნებით მათ მაგ გაერთიანებაში? ხედავთ? აი ხედავთ ინტერპრეტაციების კრიტიკას ვეწევი ახლა მე. საღვთო წერილი ეს ერთადერთი შეურყვნელია ჯერ და ამას ინდივიდუალურად ადამიანი რო წაიკითხავს, თუ დაამახინჯებს, თვითონ აგებს პასუხს. და არანაირად არ უნდა იხელმძღვანელოს სხვა პიროვნებების მიერ განმარტებებში, იმიტომ რომ ის გიბლოკავს შენ შემოქმედებით აღქმას ბიბლიაში, არა მარტო ბიბლიისა, ყველაფერში. მაგალითად, კინომცოდნე ბლოკავს. შეიძლება გზაზე დამაყენოს, ხელი მიბიძგოს, მაგრამ მთლიანად მასზე ჩამოვეკიდო ფილმის ყურების დროს, ესე იგი ჩემი აღქმითი უნარები დაბლოკა ამ პიროვნებამ და იმან როგორ გაიგო? ჩვენ თუ ერთი ვართ. თუ რა ისწავლა ახლა იმან იმისთან ესეთი და რატომ არა მაქვს უფლება, ეს ხომ არ არის ზუსტი მეცნიერება, ვთქვათ, ლიტერატურული რომანი არ არის ზუსტი მეცნიერება, არც კინოხელოვნება არის ზუსტი მეცნიერება და ეს ინდივიდუალურად ასაქმელია ადამიანის იმ ესთეტიკური კატეგორიებით, რომელსაც ის ფლობს. და სულაც არ არის საჭირო აქ გასწავლული სახელმწიფოს მიერ დადგენილ უნივერსიტეტში ფაკულტეტით დიპლომირებული ლიტერატურათმცოდნე ან კინომცოდნე, რასაც ეწევა ვთქვათ, ლევან ბერძენიშვილი და რომელიღაცა ტატა ჩვალწლიძე გარდაცვლილი ან გიორგი გვახარია, აი იმას უსმინო და ისე შევხედო კინოს. ესე იგი ხო ბლოკავს, აი ნახეთ რას გვიკეთებენ ესენი. ამიტომ საღვთო წერილიც იგივე არის, საღვთო წერილთან ურთიერთობა ინდივიდუალურია და არასოდეს საკამათოდ ეს არ უნდა იყოს. არასოდეს ის რაც გაიგე, არ უნდა იყოს დოქტრინა შენში ეს გაბატონებული, რომ შემაწუხო. ასევე მე რაც გავიგე შეგაწუხოთ. უბრალოდ რაც გაიგე ისაუბრე. ისაუბრე თქვენ ფარგლებში რომ მოგისმინო. და ასევე მე რაც გავიგე თქვენ მომისმინოთ და არანაირად არ მაქვს უფლება მე თქვენი დოგმად მოგაწოდოთ ეგ. ან თქვენ მომაწოდე ეს ჩხუბს იწვევს. აი რა გააკეთეს აი პროტესტანტებმა. ხო, რამდენი დენომია 350. ეხლა რომ ძალიან არ გავართულოთ საუბარი და დავუბრუნდეთ თავდაპირველ იმას, არის თუ არა გამართლებული კიდევ ვიმეორებ, ყველა სიტუაციაში თუ არის გამართლებული ადამიანმა სიმართლე თქვას და აქ ძალიან ბევრი ათეისტი იმიტომ არის, რომ ამ საკითხზე არ უფიქრია. არ ცვამენ ამ კითხვას, არის თუ არა ღმერთი. აი საქართველოში მაგალითად კითხვა კი არ დაუსვია ადამიანს და ღმერთის არსებობის გამო კი არ მივიდა იქ, სადაც დადიან ტაძრებში. რაღაცა დაიყვირეს საბჭოთა კავშირის დანგრევის მერე მორწმუნეები ვართო და შეცვლიდნენ დედაბუდიანად ტაძრებში. და კითხვას რო დაუსვამ ადამიანს, სრული უმეცარია თქვენ წინ. უმეცარს დაერქვა მორწმუნე. შეიძლება უმეცარი მორწმუნე იყოს კაცო, რისი უმეცრების რწმენა გაქვს? ასეთი ადამიანი საშიშია და ამიტომ არის, რომ 90%-ამდე მართლმადიდებელი სულ ყველა იტყუება. უცნაური ის არის, მართლმადიდებლები რატო იტყუებიან? თქვენ ხო ღმერთი გწამს? და ამ დროს შეწუხებულია ქალბატონი და რატომ? ისინი არ წუხდებიან? იმიტომ რომ ეს უკვე აღარ არის ცურ რწმენა, გაარკვია მთელი რიგი რაღაცა, მართლა ცუდად არის და დაისვა კითხვა, როგორ მოვიქცე? აი ხედავთ რა რთული კითხვაა. იცით რატომ? ამაზე პასუხი ეხლა საპროგრამო მე არა მაქვს. როგორ ავიღო ის მე ჩემ თავზე? მე შემიძლია გავიაზროთ რა მდგომარეობაში ვარ და ეს საკითხები თავად ინდისმა უნდა გადაწყვიტოს ღმერთთან მიმართებაში. სამსახურს ხო არ დაანებებს თავს. აი იმ სამსახურში, რომლებიც უკვე სინდისი აწუხებს, რომ იტყუება და მართლაც ვაიმე ღმერთთან ხო არ ვაშავე რამეს. რა თქმა უნდა, მაგ სიტუაციაში თქვენ ღმერთთან არაფერს არ აშავებთ. აი მაგ სიტუაციაში, მაგ გარემოში. გამორიცხულია. თქვენ ხომ არ იმყოფებით ქრისტიანთა გაერთიანებაში. ეკლესიის წევრების გაერთიანებაში. ეკლესიის წევრების გაერთიანებაში სხვა სისტემა იქნებოდა სამუშაო პროგრამის, ვთქვათ, რეჟიმის გარკვეული წესდება დაეფუძნებოდა ქრისტიანობას. ასეთი კი ეგ დაწესებულება არ არის. ამიტომ ვინც შექმნა ეგ მთლიანად ის ინსტრუქცია უშვებს, რომ ადამიანებმა მოიტყუოს და უცნაურია და არავინ არ თვლის, რომ იტყუება. აი ეგ არის უცნაური და დარწმუნებული ვარ ეს მარტო ქალბატონ აწუხებს და არა იმ მასწავლებლებს იქ რომ მუშაობენ. ეს დარწმუნებული ვარ. და არც ფიქრობენ ამაზე, უცნაურია. ჩვენ იმიტომ ვფიქრობთ და ვწუხდებით. სად ვიმყოფებით, რა ვქნათ, თავი მოვიკლათ. ანალოგიურში მეც შემიძლია გითხრათ ჩემზე და ვერც მე დავიტრაბახებ, რომ 100% მე სიმართლეს ვიძახი, ვინაიდან ქრისტიანი. კაცი ვარ. ვიძახდი უფრო სწორად წარსულში რა იქ. ეხლა უკვე ისეთი მდგომარეობაში ვარ მაქსიმალურად მადლობა ღმერთს, რომ მე არ მიხდება ტყუილის თქმა. მე არ მიხდება, იმიტომ რომ არა ვარ იმ სიტუაციაში. ისეთ გარემოში ვარ, არ მჭირდება ტყუილი. ისეთ ხალხთან ვსაუბრობ, მე არ მჭირდება ტყუილი და ამიტომ მე ვთქვა, რომ მაგარი ტიპი ვარ, ეს არ არის სწორი. მაგრამ რა ქნას იმ ადამიანმა იმყოფება ისეთ გარემოში, რომ იძულებულია მოიტყუოს. იმას სინდისი აწუხებს. და აი რა შესაქმე. აქ ითქვა ესეთი რამე, რომ მთავარია ღმერთი არ დაგმო. ღმერთის და არა, ვინ გმობს ღმერთს რომ? რომელი ქართველს დაუგმია ღმერთი? ბრჭყალებში. ხო, ახლა ეს ცოტა შეიძლება ლოზუნგივად დაჟღერდეს. აი ღმერთს არ მოატყუო. როგორ გავიგო მერე ღმერთს ვატყუებ, არ ვატყუებ. ეგ მოწმდება იმ საზოგადოებაში, რომელიც საზოგადოებაში ღმერთმა გამაჩინა და იქ დამიდო 10 მცნება. მერე ეს 10 მცნება დაუდო ისრაელიერს და არა მე დამიდო ეხლა ამ კონკრეტულ გარემოში, ის ისრაელიერის გარემოა. იქ ყველამ უნდა შეასრულოს. ჩვენთან კიდე ეს 10 მცნება ყველა არ ასრულებს. აი რატომ ჩამოყალიბდა მონაზვნისა და ბერობის ინსტიტუტი, ხვდებით? რომელიც შუა საუკუნეებიდან მოდის და რომელიც ეხლა აბსოლუტურად სულ დამახინჯებულ ფორმაში არის. იმის გამო რომ არ მოიტყუოს ბერმა, სამსახურს მიატოვა თავი, სამაგიეროდ ფიზიკური გადარჩენისათვის და ფიზიოლოგიის დაკმაყოფილებისათვის მიაშურა იმ ადგილს, თითქოს გონია რომ მე წმინდანი ვარ. ასე შემუშავდა ყალბი წმინდანობის ფორმა ინსტიტუტი, რომელსაც ბერობისა და მონაზვნობის ინსტიტუტი ქვია. ეგენი უფრო საშინელ დღეში არიან და რა თქმა უნდა ისინი იტყუებიან. ისინი ყველაზე მაგრად იმიტომ იტყუებიან, რომ ღმერთს გმობენ და ცოცხალი ღმერთის მაგივრად სატანას ეთაყვანებიან. სოციალური ადამიანები, სოციალურ გარემოში სეკულარები, ხო, ესე იგი საერო ხალხი. ჩვენ ვემსახურებით საერო ინსტიტუტს, საერო სახელმწიფოს და კითხვა ასე უნდა დაისვას. რატო უშვებს საერო ინსტიტუტი კოდექსებში, ნებისმიერ კონსტიტუციაში ისეთ პარაგრაფებს, რომ მე იძულებული ვარ მოვიტყუო, ეს იქნება სკოლის დირექტორიც, ეს იქნება მინისტრიც, მინისტრი გონიათ არ იტყუება, ეს იქნება ვთქვათ პრეზიდენტი. რა გონიათ პრეზიდენტი არ იტყუება? აი ეს არის მსჯელობის საგანი ხალხო. აი ასე მსჯელობდნენ ადამიანები და მიდიოდნენ იმ აზრამდე, რომ სახელმწიფოში თუ საფუძვლად გაბატონდება ყალბი თეორია, სულ ყველა სიყალბეში იქნება. ჩვენ ახლა სახელმწიფოში ვცხოვრობთ. ამიტომ სახელმწიფოში შემოდის, რომლის თავკაცი სატანა არის, იცით ხო? ამ წუთი სოფლის თავადია ქრისტე, რას გვეუბნება? ამ სახელმწიფოზე თქვენ აქცენტი არ აიღოთ, მდგმურებად იცხოვრეთ. ვერ დაარწმუნებ ადამიანს, რომ ის იტყუება. და აი ამის საფუძველში არის სწორედ ის თეორია, რომელ თეორიასაც უპირისპირდება იდეოლოგია თუ გნებავთ, შეხედულება თუ გნებავთ, მთლიანად მსოფლმხედველობა უპირისპირდება ქრისტიანულ მსოფლმხედველობას. ქრისტიანული მსოფლმხედველობაში გამრავლებული ხალხი, რა თქმა უნდა, არ არის საჭიროება ტყუილის, რატო უნდა დამჭირდეს ტყუილი? ცოდვა დაცემის შემდეგ ღმერთს რომ მოწყდა ადამიანი წაავიდა. დაამთავრდა, უკვე კონფლიქტი წავიდა ცოლსა და ქმარს შორის. კონფლიქტის გასაღრმავებლად ეხლა სიმართლე რო ვთქვა, შეიძლება ცოლი დამშორდეს. უნდა მოვიტყუო. მერე სიმართლე რო ვთქვა, დაიჯერებს. მაგალითად, დამირეკა ქალმა და მელაპარაკება და სამსახურიდან ქალი მელაპარაკება და მიხმობს სამსახურში, ან სახლში მიხმობს დასახმარებლად. ცოლი მეუბნება სად მიდიხარ? ვეუბნები, აი ამ ადამიანს ქალმა, თუ ცოლი ეჭვიანია, უფრო და უფრო არ გაძლიერდება მისი ფანტაზიები და ხო იტყვის იმას, რომ შენ ვღალატობ და უნდა ახსნა განმარტივების მთელი კორეანტელში უნდა გამახვიოს მე ამან. იძულებული ვარ უნდა მოვატყუო მე ეს. შენ რატომ მაიძულებ რომ მოგატყუო? თან ეს ტყუილი შენ გჭირდება და მე არ ვიტყუები იმისთვის, რომ გავამართლო ჩემი ავი ქმედება ან ამორალიზმი. მე მართლაც მივდივარ, დავეხმარო ადამიანს და არაფერი ზედმეტი. აბსოლუტურად არაფერი ზედმეტი. მაგრამ შენ ამას ვერ გაიგებ. პრობლემა არის შენ ცნობიერებაში. შენ აღქმაში ხედავთ რა სირთულეებთანა გვაქვს საქმე? ერთი მეორეზეა დამოკიდებული. ქრისტიანებზე რო ვლაპარაკობ ჩვენ, ქრისტეს ვიცნობთ და ქრისტიანი მერე ვინ არის? ვინ არის ქრისტიანები? ეხლა აქ მივედით. ხო? ესე იგი, კითხვა ასე დაისვა. ტყუილი საჭირო არის თუ არა? რა თქმა უნდა, ადამიანი რო გაჩნდა, ტყუილი მას არ ახლდა. ადამიანსა და ევას ტყუილი არ ჭირდებოდა. სანამ ღმერთთან იყვნენ კავშირში. და არა მარტო ტყუილი, ღმერთთან კავშირის შედეგად დაიწყო ამათი დაშლა. რომელსაც ქვია თანდათანობით სიკვდილი, აი რუსულად კარგად უმირაია უმრიოშ. ქართულად ითარგმნება ეს? სიკვდილით მოკვდები. თანდათანობით მოკვდები. უმირაია უმრიოშ, ესე იგი უმირაია უმრიოშ. Постепенно, კაი, თანდათან. ეს განმარტება რუსული თარგმანი უფრო სწორია, ვიდრე ქართული ამ შემთხვევაში, ბევრს გესმით რუსული მათ. და სატანა რას ეუბნება? არა, არ მოკვდები. მოგატყუათ. ესე იგი ნახეთ სატანა რას წახის მატყუარა? თვითონ რო ღმერთს დაშოვდა, უკვე ეს არის ცრუ. ესე იგი ცრუ შემოდის მართალი კაცი, ამ შემთხვევაში კაცი, ესე იგი ღმერთი მართალი, აბსოლუტური მართალი, მართალი სიტყვით, ესე იგი გაჩერებული ადამი და ევა ცდუნდნენ მატყუარა ეს არსებით. ის ეუბნება, არა მოიტყუაო. ხედავთ? პრობლემა ისაა, რომ ეს არ შემოწმებულა ღმერთთან. ადამიანმა და ევამ ეს არ შეამოწმა. ამით არაფერი არ დაშავდებოდა მე მგონი, რომ ეს შევამოწმა. დამირეკა ვიღაცამ და იცით რა არის? თქვენი ცოლი ვთქვათ ვიღაცასთან დავინახე და არის. მე ამას უნდა დაუჯერო, მე ეს უნდა შევამოწმო ადამიანთან. ვეტყვი რომ აი ესე ეს რამდენად სწორია. ხშირად ხო ჩვენ არ ინფორმაციას არ ვამოწმებთ. ჩვენ სხვას უჯერებთ. აი მაგალითად ჩემი ამბავს ჩემგან არავის არ მოусმენია და ვიღაცისგან მოსმენილი ტელევიზიით ყველამ დაიჯერა. მაგალითად, ემ გამოთაყვანებულმა და არაკაცმა, აი ერემილემ აღარ მინდა უხეში სიტყვები რომ თქვენ გიფრთხილდებით, თორე ეს მე ვიცი ეს რისი ღირსია. ხო, თქვენ გცემთ პატივს მაინც ჩემი შინაგანი ხმა მეუბნება რომ მსმენელი მაინც დაინდე რა, ის ვიგინდარაა, მაგრამ მსმენელი დაინდე. ამიტომ სხვა სიტყვებით მოვიხსენიებ როგორც ვიგინდარას. აი მან ხომ გაავრცელა ჩემზე რომ კეზერაშვილი მაფინანსებს. ეს 100%-იანი ტყუილია. მე ხო ვიცი. ვინმემ ეს შეამოწმა ჩემთან? ხო დაუჯერეს? ხედავთ რა ხდება? ჩვენ ხშირად სხვას უჯერებთ. ზოგჯერ თქმა სჯობს არა თქმასა. რუსთაველი, ხო მე უკნიდან დავიწყე. ზოგჯერ თქმა სჯობს არა თქმასა, ზოგჯერ თქმითაც დაშავდების. ეკლესიაში არის ჟამი უბნობისა და არის ჟამი დუმილისა. ნახეთ, აი ეკლესიასტიშია ჩაწერილი. და ჩვენ ხშირად ძალიან სწორხაზოვნად უყურებთ ყველაფერს, არ ვითვალისწინებთ იმ სოციუმს, რომელშიდაც ვცხოვრობთ და ყველას გვაქვს წარმოდგენა, რომ არ იქა სიმართლეს ვლაპარაკობთ. აი სიმართლეს ლაპარაკობს ხალხი ია ფარგულავას სახით. და თქვენ გონიათ ეს სიმართლეა? ეს რა სიმართლეა? რა ახლა სიმართლე? რა ჭამე, როგორ ჭამე, კუჩი როგორ გადიხარ და რამდენ ქალთან იკოტრიალ და რამდენ კაცთან იკოტრიალ, ეს რა თემი ეს სიმართლე? რისი მონაცემია ესა? აი აქ არის საჭირო, რომ ზოგჯერ თქმა ჯობს არა თქმასა. ზოგჯერ თქმითაც დაშავდების. ტყუილი ცოტა სხვა ფენომენია. მერე ცოდვად დაცემული ადამიანი აბსოლუტურად იტყუება, ყველა. იმიტომ რომ ცრუსთან არის. გამოსყიდვის პროცესში, როცა იესომ ეს გააკეთა, უკვე აღარა ვართ სატანასთან კავშირში, ვართ ღმერთთან, მაგრამ ვართ ხიზნები და ჩვენი სოციალური მდგომარეობა უკვე როგორ გითხრათ, იცით, აუცილებლობით, მარტო აუცილებლობით არის დეტერმინირებული. აუცილებელი, ესე იგი, უბრალო აუცილებლობით. და საზოგადოებიდან ჩვენ აღქმული ვართ როგორც მატყუვრები. ხო? და გადაყრილები, ესე წერია ახალ აღთქმაში, ხო? მაგრამ ჩვენ გვაგვია ტანსაცმელი, გვაქვს აუცილებელი, გვაქვს თავისი საფარი, სახლი, მაგრამ არა იმ სტანდარტებით, რომელსაც გვთავაზობს ის სოციუმი, რომელშიდაც ვცხოვრობთ. ხვდებით? აი ეს არ უნდა ბევრს და ქრისტეს გადაკეთება დაიწყეს. ღმერთი გადააკეთეს. ხვდებით? ამ სატანა აკეთებს. ეხლა რომ არ დავიბნეთ საუბრის პროცესში და კონკრეტულად როგორ მოვიქცეთ? კაცო, ჩვენ დგმურები ვართ. ახლა რა ვურჩიოთ ხალხს რა მე უთხრა ახლა, იცი რა არის, არც ერთ ვარიანტში შენ არ უნდა მოიტყუო. და ეს მითითება მე ახლა ღმერთიდან მითხრა ღმერთმა ესე ასწავლეო? არა, ეგ ჩემი გადასაწყვეტი არ არის, მე გავაანალიზებ და ამა თუ იმ სიტუაციაში თვითონ ადამიანმა უნდა გადაწყვეტილება მიიღოს და მთავარი, თუ ღმერთთან ის 100%-იანი მისი მიმდევარია, იგი ღმერთი გამოუსწორებს მდგომარეობას, როგორც აბრაამს გამოუსწორა. აბრაამმა ხო მოიტყუა. რატომ მოიტყუა აბრაამმა, იცით? აბრაამი ღმერთს იცნობდა კაცო. ჩვენ ახლა წიგნიდან კიდე მოდის ეჭვი, დალექილი არის წიგნის კითხვის დროს, დალექილია ისე რომ არც ვაცნობიეთ რომ იქნებ ეს ადამიანის დაწერილი და იტყუებიან. მაგრამ ამას აბრაამს ვერ დავაბრალებთ, აბრაამი ღმერთი დაელაპარაკა. მოსესაც ვერ დავაბრალებთ, ღმერთი მოსეს დაელაპარაკა. აი ეს არის ჩაწერილი და ეს 100%-იანი ესე უნდა მივიღოთ როგორც წერია. აი როგორც მე ახლა რეალურად მიცნობ და რეალურ რეზო ბაქრაძე გელაპარაკებათ. ვიდრე სხვა მოიგონოს ესა ჩანს და გადაამღეროს ჩემი საუბრები და მომაწეროს მე და თვითონ იმოდიალოს. აბრაამის შედარება, კაცო, აბრაამი უცნაურია, მე ეგ მაოცებს, ის რატო იტყვებოდა, ის ღმერთს იცნობდა. მე როცა ვიცნობ ძლიერს ამა ქვეყნისას და იმის იმედი მაქვს, რომ მითხრა ყველაფერი შენთანა ვარ, ნებისმიერ დროს. რატო უნდა მოგატყუო? ესე იგი, მიღალად რწმენამ შენი ყოვლის შემძლეობისა. აბრაამს სწორედ აქ უმტყუნა რწმენა იცნობს ყოვლის შემძლეობისა. ესე იგი, აბრაამს არა აქვს ღმერთზე აბსოლუტური გაგება მისი ყველგან არსებულისა, ყველგან ყველაფრის შემძლეობისა. და თუ აბრაამს მოუვიდა ეს, მით უმეტეს ჩვენ, რომელსაც ღმერთი ისე რეალურად არ გამოგცხადებია და წიგნი, რომელიც ათასნაირი ხელნაწერებით არის და ყველა ამას ებღაუჭება, რა გარანტია რომ შეცდომა არ იყოს? ხვდებით სატანა რით ხელმძღვანელობს? და თითოეული ჩვენთაგანის ცნობიერებაში დალექილი არის უბრალოდ თუ დავაკვირდებით, რომ იქნებ ეს ტყუილია. იქნებ ეს ჩვეულებრივად უთანაბრდება იმ წიგნებს, როგორც ანალოგიური წიგნებია მითოლოგიები. უამრავი ზღაპრები. ნუ ზღაპრებს ვეძახი. რა სერიოზულად ლაპარაკობენ ღმერთებზე, ვთქვათ, ანტიკური დიდი მოაზროვნეები, პითაგორა, პლატონი, არისტოტელე, პლოტინი. აბა ესენი რაზე ლაპარაკობენ? ხვდებით? და როცა ამას გაეცნობი და გადმოდიხარ ბიბლიაში, რა გარანტიაა, რომ ესეც ადამიანი არ წერდეს, მოსე ადამიანი და თავის თეორიებს წერს ღმერთზე. და უწოდებს ღმერთს, შეიძლება არც უნახია. გონებით, აი ეს შემოდის, რო იცოდეთ, სატანა ამას აკეთებს და გარკვეულ დაბრკოლებას ქმნის ჩვენი შინაგანი სამყაროს მოწესრიგების საკითხში. ამიტომ არის უნდა დარწმუნებული უნდა ვიყოთ, რომ ამ წიგნის ავტორი ღმერთია. ჯერ ეს რწმენა უნდა გავიმაგროთ, სანამ კითხვას დავიწყებთ. თორე კითხვის პროცესში აუცილებლად წავიბორძიკებთ, იმიტომ რომ ისეთი ადგილები შეგვხვდება, რომელიც არ ჯდება ჩვენ მეცნიერულ ტვინში და გონებაში. ვერაფრით ვერ წარმოიდგენთ, არაფრისაგან როგორ შეიძლება სიტყვით რაიმე შეიქმნას, როგორ შეიძლება ნეკნიდან ქალის გაჩენა. ესეთი გამოცდილება არავის არა აქვს. პრაქტიკაში ესეთი რამე არ არის და მსგავსი მითოლოგიები შეიძლება წაკითხული გქონდეთ და ანალოგიურად ჩათვალოთ, ესეც მითია და ადამიანის ის გაგება კი არ ექნება, რომ ბიბლიაზე დაყრდნობით შეიქმნა ეს მითები და ბიბლიიდან აგერ ღმერთს დაშორებული ადამიანები ქმნიან მითებს თავის წარმოდგენებს ღმერთის შესახებ და კაენია ამის მამამთავარი. მხოლოდ საღვთო წერილიდან გავიგებთ. და არა პირიქით, მითოლოგიიდან ბიბლიის გაშაყირება ან ვთქვათ გაბიაბურვება რა, განკიქება, რომ ესეც სწორი, აი აგერ მითები, ბერძნული მითები, აგერ აი ჰესიოდეს ღმერთების წარმოშობა როგორ იქნება. რა სერიოზულად ლაპარაკობს ხო ჰესიოდე? რა სერიოზულად ლაპარაკობს? უკვე აქეთ უკვე აღორძინების ეპოქა, უკვე ახალ პერიოდში სპინოზა ბენედიქტე. ღმერთზე ისე ლაპარაკობს, თითქოს ეს ახლა რეალურად ამასთან პური ეჭამოს. მაგრამ ეს ადამიანური წარმოდგენაა. აი ეს მუშაობს კითხვის პროცესში ბიბლიას რო ვკითხულობ ჩვენ, რომ აი როგორც სპინოზა ფიქრობდა, ეს არა, ღმერთი არ არის. მოკლედ, ღმერთის რეალობაში ძალიან ძნელია დარწმუნება ადამიანის. ამიტომ არის რიტუალური რწმენა. თვალსაჩინოებრივი რწმენა, რომელიც გასახდება როგორც რეალობა და შუამავლობა სხვადასხვა ილუსტრაციებით, ხატებით და მსგავსი რაღაცებით. ეს კი ყველაფერი ტყუილი არის. ამიტომ ჩვენ დიდ ტყუილში ვართ გახვეული. ეს ტყუილი არის პოლიტიკური, სოციალური, მორალური, რელიგიური. სანამ ქრისტეს არ შეხვდება ადამიანი. და ქრისტეს შეხვედრა ინდივიდუალურია. ქრისტეს შეხვედრა არ ხდება ისე, როგორც პავლე შეხვდა. ერთადერთი წერი, რომელიც ყველა ენაზე უკვე ღმერთმა ჩამოურიგა თავის ენაზე ყველას, ახლა შენი გადასაწყვეტია ეს და ჩემი, რამდენად არის ეს სწორი და რომ მივიღე ახლა რა გავაკეთო. განათდა თავი. აჰა, დავიბადე. ნამდვილად ესეა. ეხლა ამ დამპალ საღორეში რო ვარ? რა ვქნა? ავღრუტუნდე? უკვე ვიყავი ღორი და ახლა უკვე გავადამიანდი. ხო, მეტაფორა ღორის, ხო? აი, კუჭი, ჭამა, ფიზიოლოგია, ამ სიმბოლოთი, ამ მეტაფორით. რა გავაკეთო? საღორიდან გავიქცე? არა, საღორეში უნდა აჩვენო ადამიანს, რომ ღრუტუნებს. აი ამ მისიის დაკისრება ერთ თოფ ძნელია იმ ქვეყანაში და საზოგადოებაში, სადაც ამას ემტერებიან, სადაც დასდევენ. და ხე თითქოს გამომავალი მდგომარეობაა, ხო? აბა რა გავაკეთო? ჩვენ ხო ვლაპარაკობთ გარკვეული გეგმით, რაღაცა პატარა მასშტაბით ვართ ევანგელისტი, ესე იგი იმ ახალი ამბის, იმ კეთილი ამბის გამავრცელებელი, რომლის ავტორი ღმერთია. ამას აკეთებს პავლე. ის არანაკლებად საღორეში ცხოვრობდა. რომის იმპერია აბა რა იყო? ეს იყო ყველაზე პოლითეისტური იმპერია. ყველანაირი ღმერთის სწამდათ. აღვირახსნილობაც გამართლებული იყო ღმერთით და ტაძარში მიდიოდნენ და ორგიები იყო სექსუალური. უცნაურია, ხო? ღმერთები იყო, აი ძალიან ყველაფრის ღმერთი იყო. მოვლენის, რაღაცის ტაძრები უამრავი და რასაც ვერ მიაგნეს, ესეთი ტაძარიც ააშენეს და დააწერეს ჩვენთვის უცნობ ღმერთს. და პავლემ გაოცდა რომ ნახა, ხო, რომ ჩავიდა ათენში. ხო, რა მორწმუნეები ხართ? ტაძარი არის უცნობ ღმერთს. ხო და მე ამ უცნობ ღმერთზე დაგიწყებთ საუბარს. გამოიყენეს პავლემ, ძალიან ძლიერი ლოგიკა არის, ძალიან მაგარია, ხო, დიპლომატია. ხალხიც მივიდა და უსმენს. ვიდრე იქამდე სანამ აღდგომა და იქ მერე დაშორდნენ. ხო, იმიტომ რომ ისინი მოყვარულები იყვნენ ფილოსოფიური აზრების და ნუ ათენი ხო იცით როგორია რომის იმპერიაში. ასე იგი როგორი ფილოსოფოსები არიან, ყველას უყვართ ეს კამათი, თავის ხელოვნება, დავა კამათის ხელოვნება, ფილოსოფია, ყველა მისტიკოსია, ყველას თავისი გაგება აქვს ღმერთზე და ყველა გამართლებულია თავის გაგება ღმერთზე. ანალოგიური მსოფლიოს იმპერიაც პოლითეისტურია დღევანდელი 21 საუკუნეში. ყველანაირი ღმერთის წმენა არსებობს დღეს დედამიწაზე. და ყველა სწორია, ხო, იძახიან. მათ რიცხვში მოათავსეს ქრისტიანობაც, რომელიც ძალიან ბევრ ქვეყანაში სახელმწიფო რანგში ავიდა და ფინანსდებიან კათოლიკებსაც აფინანსებენ მთავრობები და მართლმადიდებლობასაც. პროტესტანტებს ხალხი აფინანსებს, მრევლი. და პასტორები, მღვდლები და პრისტები ძალიან კარგად ცხოვრობენ. აი ესეთი პლანეტა მივიღეთ ჩვენ და აი აქ ეხლა 2000 წელზე მეტია არის მადლის ეპოქა. რას ნიშნავს მადლის ეპოქა? აბსოლუტურად მუშაობს სულიწმინდა მესამე ჰიპოსტაზი, რომელიც ძალიან ბევრისთვის არის გაუგებარი. და სული წმინდა როგორც ნუგეშის მცემელი, ისე დატოვა იესომ მოგივლენთო, რომ მიდიოდა შეშინებულ მოციქულები რომ და ამ სულიწმინდით ისინი გამაგრებულები იყვნენ და თან სულიწმინდით ილაპარაკებთ თქვენ, მართლაც სულიწმინდით ლაპარაკობდნენ და სულიწმინდა ავტორი, მესამე ჰიპოსტაზი ღმერთი ესე იგი ბიბლიისა და მთელი წერილი ღვთივსულიერია, ასე ჩაიწერა მეორე ტიმოთეს 3:16. პრაქტიკაში ჩვენ სად ვცხოვრობთ? როცა სახელმწიფო დონეზე ავიდა კათოლიციზმი, მართლმადიდებელი და ყველა მართლმადიდებელი არის ქრისტიანი. ყველა კათოლიკი არის სამხრეთ ამერიკა. ვიძერთ, პირჯვრებს ვიწევთ ფეხბურთელები, შტანგისტები და თავს ვთვლით მორწმუნეებად. ხო და დააკვირდით ამ მორწმუნე ადამიანს ეს საკითხებიც არ აწუხებთ. არ სვამენ ამ კითხვებს, იმთავითვე დაბადებით მორწმუნეები არიან. დაბადებით ქართველები არიან, ეგეც არ აწუხებთ, არ არსებობს დაბადებით ან ქართველი იყო ან ინგლისელი, დაბადებით ცოდვილი ადამიანი ხარ, ღმერთს მოწყვეტილი და მკვდრად შობილი. ამას ვინ მიიღებს? აი ეს არის პრობლემა. გვაქვს გამოსავალი თუ არა ჩვენ, აი ვინც არ ახლა არც ამერიკა ესეთი ქვეყანა ვთქვათ, არც კანადა და არც საქართველო, მარტო საქართველოს კი არ ვაკრიტიკებთ ახლა ჩვენ ვარჩევთ. ხო, ნუ ტოტალურად სხვა გაცილებით რა თქმა უნდა უვარგისი ქვეყანაა საქართველო, იმიტომ რომ ევროპის ნებისმიერი ქვეყანა. სახელმწიფო დონეზეა უვარგისი, სისტემა არაფლად არ ვარგა. მართველობის სისტემა ეს არის, ეს კანონით არ იმართება. თან კანონი თუ იწერება, კანონი ვინ წერს? რასთან არის? ამოსავალი დებულება კონსტიტუციას საიდან აქვს? რომელი მსოფლმხედველობიდან? მატერიალიზმი თუ იდეალიზმი? არის გაჯერებული ერთიდან და მეორითაც? მერე შეიძლება ცხოვრობდეთ თქვენ ქვეყანაში, რომელიც 88% მართლმადიდებელი და კონსტიტუცია გქონდეთ არაქრისტიანული. კონსტიტუცია პარლამენტის მიერ დაწერილი არაფერი არ არის მათ ქრისტიანული. ეს არის რაღაცა სატანური და შესაბამისად არის წინააღმდეგობებიც სავსე სოციუმში და წინააღმდეგობა, ოჯახშიც, ყველაფერში და არის სრული ქაოსი მხოლოდ შეუმჩნეველი და რომ ანარქიაში არ გადავიდეს, გარკვეული ჯგუფი ამ უკვე უხეში ვთქვათ, ამ ნახირს წემსავს. წემსავს და ასე თუ ისე ტოვებს ადგილებს სივრცეს, რომ ადამიანმა გააღწიოს ამ სივრციდან, ან დატოვოს ქვეყანა, ან თუ მანდ არის არ შეეხოს, მონაწილეობა არ მიიღოს და თავის ანაბარად იყოს. აი ესეთი არის პოლიტიკურად ეგ ქვეყანა. ამ მაგას არც არჩევნები უშველის და არც არაფერი, იმიტომ რომ მთლიანად ეს ქვეყანა რო შედგეს, აუცილებლად ინტეგრაცია უნდა მოახდინოს აღმატებულ ქვეყანასთან. აღმატებულთან. არა სამოთხეში. აი არა. აი ეს თუ ოდნავ მაინც გამოასწორებს მდგომარეობას, ვიდრე აი ეხლა არის. აი როცა იძახიან ევროპის გაერთიანება. მაგრამ ესეც ეხლა ხანგრძლივი პროცესი არის და ეს არ მიგვიყვანს ჩვენ ვთქვათ სამოთხემდე, იმიტომ რომ აქაც ხალხი მუშაობს სამსახურში და უხდებათ ტყუილები, მაგრამ ისე არა როგორც საქართველოში. იმიტომ რომ ამათი სამუშაო ვთქვათ კონსტიტუცია ყველა სამუშაოზე თავისი შინაგანაწესია გამორიცხავს ტყუილს. ხო, გამოირეს. თუ მოიტყუები, ტყავი გაგძვრება. ნებისმიერ სამსახური. აი ეს განსხვავება ამ ქვეყანასა და საქართველოს შორის. აქ მან თუ ტყუილი გადარჩენა არის, თავის გატანა არის, აქ ტყუილი შენი კრახია. ვერ წახვალ წინ. თუ დაგიჭირეს და როცა იქნება დაგიჭერენ. აქ არ მიიღება ორი რამ, არ იპარო და არ იცრუო. იმიტომ რომ ამ კონსტიტუციის თანახმად არაფერი არ უკვირს აქ მთავრობას, რო უთხრა, მე ვარ ჰომოსექსუალისტი, ან მე ვარ ბისექსუალისტი, არა მქვე არ ჩავა, მე ვარ, ვთქვათ, იცი, ათეისტი, ან მე ვარ ეს, მე არა, არ უნდა მოიტყუო. ხარ ჰომოსექსუალისტი, ძახი ჰეტეროსექსუალისტი ვარ. ხარ, ვთქვათ, ყოფილი ნაცი ხარ და იძახი, იცი რა, მე პატიოსანი ვარ. აი მაინც სადღაც გამოგიჭერენ. და წინ დაგიდებენ, რომ შენ სანტო კაცი არა ხარ. რა უცნაურია, ხედავთ? აი აქ მე რატომ აძლევენ საშუალებას, რომ სიმართლე ვთქვა? არ დამდევენ ამ სიმართლეს, არ ქვას არ მესვლიან. რო უთხრა, რომ იცი რა, მე ადრე მოვიხადე ციხე ამა და ამ ქვეყანაში. არ დამბლოკავენ სამუშაოზე და რაღაც ამდაგვარი, ხო? იდეალიზირებას არ ვახდენ ამის ეს, როცა ინტერვიუზე გადიხარ. შეიძლება ტიპი დაფრთხეს და არ ამიყვანოს, მაგრამ მთლიანად კონსტიტუციის პარაგრაფი მე მიცავს. მე რა რო ყოფილი პატიმარი ვარ. ამიტომ გადასაგდები ვარ. მსგავსი რამე საქართველოში გამორიცხულია. ამიტომ იძულებული ვარ მოვიტყუო. ხედავთ, აი საფუძველი ამ ტყუილებისა რა არის? მსოფლმხედველობა, ხო? შესაბამისად, როცა თქვენ ახლა მუშაობთ და აქ იყო ჩამონათვალი, რომ მიხდება ესაო და ეს არ აწუხებს არავის. არ აწუხებდა მაგალითად სავაჭრო დაწესებულებაში კომუნისტების დროს მუშაობდა ქალი და ყველაფერს იპარავდა იქ. აბსოლუტურად. სულ არ აწუხებდა ესა. არანაირი სინდისი არ წუხდებოდა. არა მარტო ერთი, სულ ყველა. იმიტომ რომ 60 მანეთით ხელფასით ვინ ცხოვრობს. და ყველა ეს, ვინც 60 მანეთიან ხელფასზე ცხოვრობდა ისეთ, ვთქვათ, სტრუქტურებში, სადაც იყო კვება, ვაჭრობა, ყველა მაგრად ცხოვრობდა. რემონტები, სახლები და ინსტიტუტში ბავშვებს მოაწყობდნენ. ხელფასი 60 მანეთი. ეს ყველა მიცოდა, ისე უცნაურია. ესე იგი, იმთავითვე დაშვებული იყო, ეგ უცნაურია, რა არის ეს? თუ სატანასთან არ გავიაზრეთ, რომ ეგ არის, ვერ გავიგებთ მაშინ ამას. და ვიწყებთ გამოსწორება, უი ეს აი ის იპარავდა, მოხსენით, დადგა ტიპი, იმანაც დაიწყო მოპარვა. დავიჭირეთ, მოვაშორეთ, ესე იგი, გავათავისუფლეთ, სხვა დავნიშნეთ, იგივეს აკეთებს. და თუ პატიოსანი მოვიდა მართლაც და იმის შიშით არ დამიჭიროს, აკეთებს ამას, გამუდმებით არის რევიზია რევიზიაზე და ვერ ვავდივარ ჭკუაზე, რატომ ამოწმებენ? ვიღაცას არ სიამოვნებს ჩემი პატიოსნება. მე მინდა შენ იპარავდე და წილში მეც უნდა გამიყვანო. და საბჭოთა კავშირში პატიოსნება არავის არ მიაჩნდა ნორმად. ეს რაღაცა იმ ჯაჭვში არ ჯზიხარ, ხო? ხომ გითხარით მაგალითი კალამიცებმა თავისი ოჯახზე რომ მოყვა, სოხუმში რომ მუშაობდნენ, დედამისი ერთ-ერთ სასადილოს დამლაგებლად. და რომ დამთავრდებოდა საღამოს ფულის გადანაწილება ასე ხდებოდა. შემოსული თანხები იყო და დირექტორს მეტი, მერე ოფიციანტებს რაღაცა და მერე მანეთი ვთქვათ დაუძახებდნენ ამ ქალს. იმან უთხრა არა, მე არ მინდა. ეს არ მოეწონათ. აი არის ჩვენ წრეში ქალი, რომელიც ამას არ იღებს, ესე იგი არ იღებ ფულს, ესე იგი შენ არ იწონებ, რასაც ჩვენ ვაკეთებთ. ეს შენი წილია, ხო? ნუ ხუთი მანეთი იმას, სამი ამას, სამას მანეთი. და მან სამსახური დატოვა. თვითონ დატოვა. დამლაგებელი, ხო იცი დამლაგებელი, თეფშებს არ ეცხა, გარ ეცხა. და შემოსული თანხა, იქ რაღაცა იმ შავი იმეებით იქ ხორცი გარეთ გადის და იყიდება, აკლებ სასადილო ხო? საბჭოთა პერიოდში სასადილო იცით რომ სახელმწიფო იყო ყველაფერი და კაი მომარაგება იყო და კარგად დაღვიღვინებული და დასუქებული იყვნენ სასადილოს დირექტორები და გამგეები. და ასევე მიმტანები და მზარეულები. და არა აი მთელი პროდუქტი ხომ მოდის? აი შავ ბაზარზე ყიდი, სახლში მიგაქვს, ინაწილებ, ცალკე ყიდი. აქედან შემოსული თანხა და ეს დამლაგებელი როგორც მეტის ღირსი არა ხარ მანეთი შენ. ის არაფერს არ იყიდი და არაფერს არ იპარავ და არ მიქონდა ხორცი რა ვთქვა 1 კილო არ ჭირდება. და არც იმის მანეთი ჭირდებოდა, იმიტომ რომ მას ჰქონდა 60 მანეთი ხელფასი. ხო, დამლაგებლებს ესე იყო 60 მანეთი და მთლიან განაკვეთს. და კი არ უთხრეს დატოვე 60, თვითონ დატოვა. იმიტომ რომ იქ ვერ ეწერები ამ იმაში. აი ეს კალამიცევის დედაზეა ლაპარაკი, ეს ქრისტიანი ქალი იყო. ხედავთ? რა უცნაურია ეს იცი? ისეც რა ალბათ რა ცუდად იქნებოდა რა, ვერ არკვევდა, მე არ ვიცი ახლა ეს ქალი, მაგრამ რამდენად სწორად მოიქცა ეს ქალი, ესე იგი დაკარგა სამსახური 60 მანეთიანი და მანეთის გულისთვის უნდა წაეწყმიდოს სინდისი. საინტერესოა იქ 200 მანეთზე თანახმა არ იქნებოდა. ასეთი ადამიანი არ იქნებოდა თანახმა, გამორიცხულია. ხვდებით? რა თქმა უნდა, ასეთ ადამიანებზე ღმერთი მუშაობს. ის მაინც არ მოკვდებოდა მშიერი დაანება სამსახურს თავი, სხვაგან მოძებნის სხვას და არის რომ იქ რო გაიგებენ აღარ შეცდა დირექტორი რომ ჩუმად გააკეთე, იმას არ ცოდნოდა ეგ. შეცდა იქ დირექტორი, ეგონა რომ ესეც მასეთი იქნებოდა. აი კი შეცდნენ. თორე შეიძლებოდა და ვინაიდან შეცდა და ამან არ აიღო, ვერც გააგდებ ამას სამსახურიდან, იმიტომ რომ გიჩივლებს. და თვითონ ქალმა დატოვა, თვითონ მიხვდა შეგნებული იყო რომ ახ მე არ ავიღე, მაშინ უნდა წავიდე სამსახურიდან. ეს არ მოხდებოდა მისი სამსახურის დატოვება თუ ისინი გაინა იმას არ დაუძახო, შენ აიღე ეგ და ვერც გაიგებდა ეს ქალი ვერაფერს. რა მის არ ჩაერევოდა, არც უჩივლებდა. ხვდებით? საშინელება არის რა, აი ესეთ მდგომარეობაში რომ უკვე შენ უკვე სხვა ხარ, იმათი წევრი აღარა ხარ. და სახიფათოობას წარმოადგენ, როცა რევიზია მოვა, დაკითხა ვიღაცა ჩავარდება და შენ კიდე იტყვი სიმართლეს. ესენი მოიტყვიებიან. ყველაფერს რევიზიის დროს ყველაფერს ტყუილს მიაწვდიან. აი როგორც იქ კავკასიურ ტყვექალში ფილმში რო არის, გახსოვთ საჭმელებს რო შეიტანენ და რო არ ჭამს ეს ვითომ შიმშილობს ქალი ჩაკეტილი ამ იმაში. გახსოვთ ხო? ესენი ძღებიან, ჭამენ და მერე აბა უნდა ნაკლადი გარკვეული მოხსენებები უნდა მიაწოდო იმას, ვინც შემოიყვანა აქ. გახსოვთ ხო? აი три порция шашлыка выбросила пропасть. ვინა გამიგე არა, три უთხრა. ბიში три. აღა დაამსხვრია. წარმოიდგინეთ, სულ ყველაფერი ამ იმაში იხეთქეს და მიაწერეს ამ ქალს. ამან შეჭამა, ამან სამი ბოთლი ღვინოც დალია. აი რაღაც ეს არკადი გაიდაის ფილმი იყო ეგ, გაიდაი ესეთი არკადი იყო, არ გენადი თუ გაიდაი ნამდვილად არის რეჟისორი, არკადი გაიდარი ის არის მწერალი. აი ეს ირონიულად, აი ეს ვითომ იუმორში ფილმი გადაიღო საბჭოთა მორალის გადაგვარებაზე და საბჭოთა გათახსირებაზე. ხალხი კი ამას უყურებდა და იცინოდა. და არავის ამის ანალიზს არ აკეთებდა ამ ფილმის, გამიგეთ რომ გამთავისუფლებულიყავით. იგივე მდგომარეობაა დღეს, უფრო უარესი. ახლა ქრისტეს სახელით მუშაობს მთელი საქართველო. ქრისტეს სახელით იტყვება ყველა. პრეზიდენტიდან დაწყებული რიგით მორწმუნემდე და ზოგიერთი მორწმუნე გავს იმ კალამიცევის დედას. და საცუდავი ესეთი მორწმუნეა, როცა ცრუ რწმენაში გულწრფელად შემსრულებელია ამ ცრუ რწმენის. და ასეთზე ღმერთი, რა თქმა უნდა, იმუშავებს და გამოიყვანს. ბევრი ხო თქვენ გამოგიყვანათ. ესე იგი, თქვენ ვინც მართლმადიდებელი მე ვიცი რომ მართლა გულწრფელები იყავით, თორე ისე ვერ წამოხვიდოდით იქიდან. ნახეთ პავლესაც ესე გამოიყვანა. აა ღმერთი იყურება ყველას გულში, რომ შენ არა ხარ ისეთი. ამიტომ მე მემსახურე, ჩემთან შემოდი. გამოდი, მიატოვე ეგ საზღარი გაერთიანება. შეიძლება ბევრი ბერსაც გაეხილოს თვალი და გული და მიატოვოს. ბევრი მართლა გამოიქცა. მე არ ვიცი ქრისტეთან, კი გამოიქცა, მაგრამ ქრისტესთან თუ მივიდა. მე კი ვიცი რომ გამოიქცა და ათეიზმში გავიდა ბევრი. სემინარიიდანაც ბევრი წამოვიდა, გამოიქცნენ სტუდენტები, მაგრამ ათეისტები გახდნენ მაგარი ათეისტები. გაბრაზებულები რა. გაიგივეს ეს სისულელე ქრისტე რა შუაშია ეგ. ქრისტე უცვლელია. რაც იყო წმინდა, იქნება წმინდა სულ მუდამ და მაგარია ღმერთი და შენ ხა მღვდლები არ მოგწონს და ამიტომ ქრისტე არ არის, არ არსებობს ეგეთი რამე. ამიტომ დავრჩეთ იმ სამსახურში, სადაც ვმუშაობთ, ეგ არ არის პრობლემა და ამ გადაწყვეტილებას ნაჩქარევად არავინ არ უნდა იღებდეს და შეძლების დაგვარად მაქსიმალურად ხო არ ვიმონაწილეოთ ისეთ იმაში, სადაც ჩვენი სული გაირყვნება. ახლა ამ სისტემას ჩვენ ვერ შევცვლით ერთი ადამიანი. სკოლიდან წამოსვლა არაფერს არ ცვლის. ის მაინც დამყაყებული არის. თქვენ კიდე არ ისვრებით. მერე ვიგინდარებში რო ხართ, თქვენი ქრისტიანობა ვის უნდა? თქვენი ქრისტიანობა ღმერთს უნდა. ამიტომ იმ წესებს ემსახურებით და არ არის პრობლემა ეს. რა, იბილწება თქვენი სული, ღმერთს შორდებით მაგით, თუ უკვე გათახსირდებით და მერე დამოუკიდებელ იმას სფეროში თქვენ შეხვალთ და თქვენ დაიწყებთ იგივე ტყუილებს იმ წრეში, რომლის თავკაცი თქვენ იქნებით, ეს უკვე აღარ გეპატიებათ. ახლა კი როცა რიგითი ადამიანი ხართ, რიგითი მასწავლებელი, ხო არა უჯანმღდები სისტემას, ეგ ხო არ არის სწორი, რამდენი ფილმი ამაზე გადაღებული. რას მიაღწევ რა? მერე სისტემა თქვენ რწმენას ემუქრება? არა, რა თქმა უნდა. მერე თქვენ რას იტყუებით რომ? მაგალითად. საკუთარი ეზო გვქონდა თბილისში, საკუთარი ეხლა სახლი, დგას, ბარაყინა სახლი. ეზოში ქათმები, ლამაზი ქათმები არის დადის. ერთ ქათმს რაღაცა პრობლემა შეეპარა და დედაჩემმა შენიშნა. ხო, აიბუზა რაღაცა, სასწრაფოდ დაკლა და ჩააგდო ქვაბში, მოხარშა და სუფრა გააწყო. რო დავჭექი სუფრაზე მომივედი, მაგრამ დედა, იქ ქათამი აღარა ჩანს და სად არის მეთქი ის ქათამი? არ ვიციო მეუბნება. კაცო, ეს ის ქათამი ხომ არ არის, რომელიც იყო ავა და დაკალი და გვაჭმე მეთქი და უბრალოდ კითხვა დავსვი. და გაიგიჟა თავი რა. არა და არა მეუბნება. უცნაური ალბათ დედა ფიქრობს თუ ეტყვი ამას არ შეჭამს და ხო იცით ოჯახის დიასახლისი ყოველთვის უფრთხილდება ხო ყველა ლუკმას, ყველა იმას და რაღაც ახლა თუ შვილი ჭირვეულია და ალბათ მე ჭირვეულ შვილად აღიფმა დედამ იმ წუთში, ამ დროს მე არანაირად რას ლაპარაკობ. კითხვა დავსვი რა. სად წავიდა ქათამი? აღარ მე არ ვხედავ, რაღაცა ცუდად იყო, ავად იყო და კი არ გაიგო მე როგორ დავსვი კითხვა. ნუ რა ბუზულია, კი არ მომკვდარა და ჭირიან კი არ და დაკლა რა იმ წუთში ხო? ვარ მოვიწამლებით კაცო. იმის მაგათ თორე თქვა, დავკალი შვილო და ეს ის ქათამია. ქვა აგდო თავი შეუშვირა. ჩემი ძმაც იცინოდა და მაგითე მივხვდი მე. გაგიჟებული აი ხო ვგრძნობდი. ბოლომდე დედაჩემს ვერ ვათქმევინა ეგ. სანამ აი არ დავიწყებ ხო ბურტყლებს არ მივაგენებ და მაინც ბოლო ვერ გავტეხე რა. აი ესეთი არის ადამიანი. საკუთარი დედა კაცო. იმის შიშით რომ შვილი არ შეჭამს ეს. ბიჭო. რა უბედურებაა ეს? რა გინდა ეს ტყუილი? რა საჭიროა? ზღვალბირტში აქვს გამჯდარი. და ასეთი ბევრი მაგალითები მაქვს ჩემს წრეში ხო. ამით ხო არ შეგაწყენთ თავს ხალხო. აი ესეთი უწყინარი ტყუილები მე მაგიჟებდა. არ არის საჭირო რატომ ატყუებ? ნუ იმიტომ რომ ესე იგი თანდათან ცნობიერება უკვე გიმახინჯდება და მე გამიჭირდება შენთან ურთიერთობა. რატო იტყვები რაც არ არის საჭირო? რატო თქვი არჩევანი დამიტოვე რა? ბოლოს და ბოლოს თქვი დამიტოვე არჩევანი, არ შევჭამ, არ არის პრობლემა, გამხმარ პურს შევჭამ. არჩევანის წინაშე დამაყენე. უჩემოდ რატო აკეთებ ამას? მითხარი. და აი ესეთი ნიუანსები თქვენ თუ ყურადღებას აქცევთ, უამრავი იქნება თქვენ ირგვლივ. უამრავი. ამიტომ არის აზროვნება, ნახეთ სად მადგება მე აზროვნება. ხლა და მე ახლა ახალგაზრდა 18 წელი მაგასაგში ვარ, ხო? აი ეს ემოცია წინ იყო და ვგიჟდებოდი, კარებს ვარახუნდა, კი ვერ გებულობდა და ჩემი რაზე ვიყავი გაბრაზებული. და იმ წუთში რა არის ეს ვერ რატომ ატყუებ ეს მაგიჟებდა რა? დედა თქვენმა რომ მოგატყუათ, სწორი იყო თუ არა? ხო არ შეჭამდი რო ეთქვა რომ ეს იქ დაკრულიაო და საბოლოო ჯამში რა დააშავა, ისეც ხო კარგ ტყუილად ითვლება წინ წლებში. დააშავა, რა თქმა უნდა, დააშავა, იმიტომ რომ იგი იყო პარტიული მუშაკი, იგი იყო საზოგადოებრივ იმ განათლების სისტემაში ბაღში და შვილს დედამ ტყუილი, ანუ მით უმეტეს გამოგიჭირე. ესე იგი შენ მიბიძგებ რომ მოვიტყუო. თუ შენ იტყუები, გამოდის რომ კარგია ტყუილი რა იცი რომ არ შევჭამდი? თუ არ შევჭამდი, რა პრობლემაა ეგ? არა მაქვს უფლება არ შევჭამო? რატო ძალით მაჭმევ? იმის არ იყოს ძალით გაჭმევ ღორის ხორცსა კეფაზე და გასხვამწვევს არსენა მარაბდებში. რატო არჩევანის უფლებას რატო არ მაძლევ? შენ თქვი და საწამლავი კი არ არის კაცო ეს, კი არ მოკვდები. ხო, როგორი აღქმა მაქვს ხო? ახლა ყველას და ზოგი ფაქიზი არის და რა დაშავდება რო არ შევჭამდი? მე რა? არა. ამ კონტექსტში დედაჩემს ტყუილი არ უნდა ეთქვა. იმიტომ რომ ამ ტყუილმა ჩემი აგრესია გამოიწვია. აგრესია კიდე ნერვები არის, მერე გაღიზიანება, გაკვება და ვიღაცას ქუჩაში გადაბრუნებულ სიტყვა შეიძლება ხეთქო და ან მაქცემოს. სიმშვიდე დამირღვია, ჰარმონია. შეცდა დედა. ან მეორე ვარიანტი მახარაძეს, ეხლა ოზურგეთი დაარქვეს, სალარო რკინიგზის სალაროში მე და ჩემი ძმა მივედით. მეუბნებით ბილეთი? არ არის მეუბნება. ახ, მის დედავადი. გადავირიე რა მთელი საქართველო მახარაძეშია კაცო? ეს ბოლო ის არის გაჩერება. არ არის. ხო იცით რატო იძახის ამას? ფულის ზედმეტი არის. გავაქანე მუშტი და იმას დავარტყე იქა რა. ჩემი ძმა გადაირია და ხო, შეშინებულმა იმან როგორც იქ გიჟის სახით ჩემ ძმას ბილეთები მიაწოდა. რო თან დაამატა ის რომ იცი რა, სადღაც გამოძებნე და მოვიდა წასვლის დრო ავიდეთ, მაგრამ ეს ცარიელი იყო ვაგონები. გავგიჟდე, აი ჩემ ძმას აი რატო გაბრაზდი მეთქი. ჩემი ძმა ხო ვერ მიხვდა. ახლა ამანაც გამაგიჟა. შენ რა მოგივიდა შედალოცვილო? მე გიჟი გამოვდივარ ესე იგი? აი ეს რა არის კაცო? ასე კინოთეატრში. ბილეთი არ არის გეტყვის. და ლევად ყიდეს და ვხედავ იქიდან გავიდა. აი ამ საზოგადოებას რო ცხოვრობდა ხალხი კი არ აკვირდებოდა. და ასეთ საზოგადოებაში მტერმა იცხოვრა ხალხმა, მაგრამ ყველგან თუ ესეთია, თავი მოვიკლათ, არა გვეუბნება იესო. გაგიჭირდებათ ამ ცხოვრებაში უჩემოდ სიარულია. და ამიტომ ვარ ღმერთთან რომ გადავიტანო ეს ციხე, რომელშიც ჩვენ ვიმყოფებით და არა იქ აგა პირჯვერები ვიწერო აქა და ვიღაცას თავი მოვაწონო ჩვენი მორწმუნეობით. ამიტომ თქვენ თუ ქრისტიანი ხართ, რა თქმა უნდა იმ სივრცეში, სადაც ხართ და იდენთ იმ ისეთ ტყუილს, რომ სხვას დააზარალებთ, არ გააკეთოთ ეს. და თუ არავინ არ დაზარალდება, იმ კანონებს ახლა თქვენ ხო არ შეცვლით, გააგრძელეთ იქ ცხოვრება. არ არის საჭირო ყველას ეჭიჭყნოთ, მით უმეტეს უკვე მე 18 წლის ვიყავი და არ იყო სწორი საქციელი ჩემი. ახლა კი არ მოვიქცევი ეს. აი ახლა იგივე რო განმეორდე დედას კი არ წავეჭი, კითხვასაც არ დაუსმენ. არ არის საჭირო. რა საჭირო? არც გავბრაზდები თუ მამა ტყუილს. მე ხო ვიცი რომ იტყუება. მე მაშინ ვერ გავიგე რატო იტყუებოდა რა, არა მაქვს რა ცოდნა გამოცდილება ისეთი ძლიერი, ესე ვარ გაზრდილი ხო არის რა ბავშვები და მერე კიდე კაი არ გავირყვენი მე. ესე იგი მასწავლი რომ მეც ესე მოვიქცე. აბა რაღა გამოდის, შინაგანი სინდისიც რო გვაწუხებს. თუ მივაქციე ტყუა, ვინც არ აქცევს არაფერი. ახლა სინდისი ბერძნული სიტყვა არის. ხო. ბერძნული სინინდისოს არის ბერძნული სიტყვა тоже знающий. რუსულად ესე არის. ხო მეც ვიცი რა, აი ეს რა, რო გეუბნება ღმერთი, შენ ცოდვილი ხარ, შენ тоже знаю, მეც ვიცი. ნახე ვაღიარე ეს. ქართველებს სინდისიც მოპარული გვაქვს ლექსიკონში ბერძნულიდან, არ ქონია. არც ნამუსია ქართული სიტყვა რო იცოდეთ, ეს სპარსულია. ესე იგი ქართული უსინდისო და უნამუსოა. თორე ჩვენ იმიდან ლექსიკონი ქართული არ უნდა ქონოდა. უამრავი ქართული სიტყვა გვაქვს და ეს მორალისა და რელიგიის სფეროში რატომ მოვიპარეთ სპარსულიდან და ბერძნულიდან და არც ვაქცევთ ყურადღებას. ხო ვიცით რა ვიგინდარები ვართ. საზოგადოებაში აუცილებლად გაისვრები, გაგსვრიან, ყველაფერს გააკეთებენ, გაგსვა რომ საყვარელი ადამიანი გაგსვრის, ცოლი გაგსვრის ბოლო-ბოლო და ამისთვის მზად უნდა იყოთ. და ნუ დაიყვანთ ყველაფერი, რაც იცი რა, მე არ მიღალატია ქმრის, არც მომიპარია ბიცოლა ჩემი მეუბნება, არ მჭირდება ქრისტე. რა ქონდა საშუალება მოპარვის და არ მოიპარე? რა გიждდებოდნენ შენზე კაცები და არ აძლევდი? უხეშად რო ვთქვა? ვის რათ ხარ? ამიტომ რას ტრაბახობ შენი პატიოსნებით? შეიძლება პატიოსნებით თავი შეიქოთ? შეიძლება კაცო ეს სიამაყე? არა. ამან აი პატიოსანი მღვდელი, მე პატიოსანი ვარ, მე პატიოსნები ავირჩიეთ, აგერ ყველა დეპუტატი არის პატიოსანი. თქვენ გჯერათ რომ დეპუტატები ყველა პატიოსანია? მაშინ ეს რაღაც უტყუილი ყოფილა. ასეთ პატიოსნებს ქრისტე რათ უნდათ? ამიტომ ქრისტიანობა არ არის ისეთი ადვილი მეგობრებო, როგორც ჩვენ გონია რა.